გამარჯობა მეგობრებო, აბა ვინ დაბრუნდა თუ მიხვდით? აი, მოიცათ. კლე არა. აი სახეს ვერ გამოხენ, მაგრამ მიხვდით ალბათ, კი ბატონო. მასტერ ბუმი. ჩვენ აზი შემოგთავაზებთ EA ვიდეოებს. რატო ვერ ვდებდი ვიდეოებს? მთავარი კითხვა. რატო და It's in the game. მაქვს ახალი და იწყება FIFA. ახლა ასე დაგათვალიერებთ ამ ვიდეოში ჩემს შემადგენლობას. ამ ვიდეოში მგონია რომ ვითამაშობთ. ასევე შემოგთავაზებთ Brawl Stars-ის, Minecraft-ის აღარ ვთამაშობ სამწუხაროდ. მაგრამ შეიძლება არ ვიცი თუ ეს ვიდეო აგროვებს 30 ლაიქს, მაშინ კარგით. თუ არა და მაშინ არა. 30 ლაიქი და გავაგრძელე Minecraft-ის ვიდეოების გატარებას. დაიდება Brawl Stars-ი, FIFA და შეიძლება ფეხბურთის ისე ვიდეოებიც დავდო. ახლა შევა. კლავე წამით შევა და როგორც ხედავთ, მაქვს 116-იანი ოვერალიანი თიმი, როგორც ხედავთ, აი აქ პაუს. ეკიტიკეტა სოლოთი დაცვაში კარგად დავიწყო. შეიძლება პაუს მომადასილი ასევე ყავს ალისონი და ჯოან გარსია დამატებით. რომ 2.7-ს ვაყენებ ჯერჯერობით. ვან დაინკი და იგნასიო ყავს მცველები. ასევე ყავს ვაითი, მიწამით. მეგობრებო, ვაგრძელებთ. გამორდაშვილი ინასიო და ვან დაიკი ყავს 107-იანი და 112-იანი, აქ მყავს რივეროსი, იმის სახელი არ ვიცოდი. ვაითი, ფოდენი, ბელინგემი, კარლი ჰაზარდი ყავს თხეულში, ეკიტიკე და სორლოთი. დამატებითები ისინი ყავს სათდარიგოები რაშფორდი, ალისონი, რამარიჩი, კიმიხი, ჟოან გარსია, ჩერკი და ოდეგორი. აგერ ყავს მოლინა, გვარესმა, ილდიზი და გრავენბერგი. არ ვიცი რამდენ დავწერთ თუ მოგეწონათ. ვარ მადრიდის რეალი ხო? ჩემი საყვარელი გუნდი. და დავიწყოთ მატჩი და დავიწყოთ ხა რომელი ტოტი, სპეინი ლიგა თუ რა. თამაშობთ head to head. სავით. ეგა. ატაკი არ გვინდა. მაშინ ვაფრთხე და head to head-ში ვარ. თეიზე. იწყება. მოდი, მაგის რეალ მადრიდის რეალზე. ხა ვნახოთ სტატები. ატაკი. ყველაფერი მეტი მაქვს. თან ბევრად. ატაკინგი კარგად გქონია. მაგრამ მაინც ჩემზე მეტი ვერ. თავთხელის ვაკტაცვა. და ორი კარგი შემადგენლობა იყოლება წესით. ეს ჩემი. ეს მისი დოლისო ილიზო კარგი ყავს. მაგრამ არც ის, იმიტომ ბეწარია, ბევრი ყავს გამოსასწორებელი. ერთი დაიწყო. კიდიკე სოლოთი. ფოდენი. ოთაშორის რეალის ფანები ვიცხართ, დაბიწერთ კომენტარებში, ნუ ბარსას ფანებიც. კარგი გუნდია, თუმცა ჩემი აზრით საუკეთესო გუნდი რეალ მადრიდია. მაინც არა ბარსას იმისთვის არ ვამბობ ხა, კაი გუნდია. ფოდენია მასობაში ცუდი რატომ იყო? წამს. რუსეთში ყავს ტიბო კურტუა, ლუკას პერალდო, თუმცა დიზი ფოდენი კარგი იყო. სოლოთი. დაწყო ტიბო კურტუა. კარგი ბურთი აღიღო ძალიან. ეხლა ჩავაწვდი მე კუთხურს და ჩავაწვდოთ აქ. არ მივიცე კონცერტების უფლება. რივეროსი კარგია. რა. მაგრამ იგი მიდი ასე კარგი იყო ძალიან ასიო. სგან წავართვი. ფილმო. ვილსონი. ტოლისო. და მეგობრებო, შემდეგი ვიდეო იყოს Brawl Stars-ის თუ FIFA-ს ეგეც დამიწერეთ და ბოქს ოპენინგები, სტარს ოპენინგები შეიძლება დავუყო Brawl Stars-ზე და დაწყდა გოლი. და იეზე შეიძლება დავუტო ყველაზე კაი ოპენინგი და კაი რაღაცები. იკიტიკი გაიტანე. მე გავიტანე იკიტიკი. ოხ. და ორპი. დენი კარგი იყო. უსა. უნდა გავატანინო. და ძალიან კარგია ფოდენი ისევ და მაინც გამიტანეს. მაინც გამიტანეს. მოდით ეხლა შეცვლა გავაკეთოთ. და ისიც დამწერეთ რა შევცვალო შემდეგი მისთვის. გულისხმობ მოთამაშეებს. ჩემი აზრით ყველაფერი კარგად მიყენია, მაგრამ რა შერკის შემოვიყვან. ხო იცი რა. ფოდენზე დავასეივოთ. კარლი. კარგი იყო ძალიან სორლოთი. წამოვიდა სორლოთი. პასი ფოდენზე. ფოდენი წამოიყო დარტყმა, რა ბურთს ვიღებდი მოგურტუა. დამთავრდა. თუ არა კუთხეს ვაწვდი. რაიან ჩერკი. და შემოვიდა რაიან ჩერკი. შევაწოდოთ ისე. სორლოთი დარტყმა ტიბო კურტუა ისე ამიღო. ძალიან კარგი ვიყარე რა. თურმე როგორც სინამდვილეში ისე არის. თამაშებშიც. ტიბო. კიდევ რა თამაშები გადავიღო. იძლიათ ეგეც მითხრათ. ტოლისო. ბელინგემი. კიტიკე არა, დაიორი დამართო. ალექსანდრ არნოლდი კარგი იყო ბელინგემი. ტაილორი. სვიფტი. ელსონი. კორპი. სარდი, სულოთი. კიტიკე, ახ პერალდო. პერალდო, კიტიკე. არ დამცინოთ იყოს. ავისმოვა. ეს როგორ გავაფუჭე. დიზი უნდა იგი კარგი იყო. აუ ის არ უნდა გამეშვა რა, ამბეუმომ რო გამიტანა. არაფერს არ დავამთავრებ. რატო გავიგდე? დარტყმა როგორ გავაფუჭე. აპატიეთ გმირებს გიშლით. და ოხო, ძალიან ცუდი ამინდია, ძალიან ცუდი ამინდია. ძალიან საშინელი. მიდი კუთხურიდან გავიტანო. ხელებში. არა. ხო. არა, ფრე არ მინდა რომ მოვარჩინო. ჯერ კი. კიტიკე არ იყო დამაშგარე, კიტიკე ესე. ხო გამოვასწორებ ცდომები. მე კიტიკე და ყველა კიტიკე დავარყი. ძალიან კარგი იყო. ოხო. ეს მითხო ხმები. არ ვიცი ეხა ისმის თუ არა, მაგრამ წესით უნდა ისმოდეს. ისეთი ახაბუხია. ეგეთი კემიდი შანსია. 3-1 უნდა გავხადო, 3-1 უნდა გავხადო, 3-1 უნდა გავხადო. ტართხმა 2-1, 3-1 აბარა. ეს აი ეს გარანტირებული მოვიდი. ბელინგემი, ჰაზარდი, ეგეთი და სოლოთი ძალიან დაკლირებული ყოფილან. ისე, კარგია. მოვიგე, 3-1. ძალიან კარგი. ჩვენიერი. იმედია მოგეწონათ ვიდეო და შემომავალ ვიდეომდე ნახვამდის.